მოგესალმებით, ეს ჩემი ახალი არხია. ვითამაშებ დათოსთან ერთად. მოგესალმებით. სადა ხარ, დათა? ვითამაშებ Dead Rails დღეს. ხვალისთვის კი რამე ახალ თამაშს ავარჩევთ. მოდი აგრე შევქმნი მე. მე შევქმნი. მოდი. ნორმალს ვითამაშებთ, გვირჩევნია. რა უცნაური სკინი მაქვს ახლა. ხო. შენ ასეთ რამდენ კილომეტრს გავივლით, ან რამდენ მეტრს? რავი რა, არ ვიცი. ჩემი აზრით ასე 25,000, 30,000-ისკენ მოკვდებით. წარმოიდგინე ახლა რომ დავხუროთ. Dead Rails ერთხელ რომ დავხუროთ. ხო. დამნერია როგორც. კარგი, მე გავყიდი რა ოქროს. გავყიდი. კარგი. წავალ ახლა მე coal-ს ვიყიდი. ბენზინი ჩავასხოთ. აი coal-ი ვიყიდე. მეგობრებო, მეგობრებო, გამოიწერეთ და ჩვენ დავიდეთ 10,000 გამომწერზე. ხომ რო ჯერადია. ვაფშე გამომწერე თუ მივიღეთ ამ ვიდეოდან, ისიც კაია. მოდი რა ვქნათ, იცი? დაგვიწერეთ კომენტარებში თუ Dead Rails-ი გაქვთ ნათამაშები და ყველაზე შორს სადამდე ხართ განასვლელები. ხო, დაგვიწერეთ კომენტარებში. ხო, და ვნახავთ და შეგიფასებთ. ხო, და დაგიგულებთ მაგ კომენტარს. რა თქმა უნდა. რა იყო, მე coal-ი ხო? შენ ჩადა ყველაფერი? 6 coal-ი მაქვს. ო, pickaxe-ი აგერ. არ შემიხედია თუ არა ვიყიდი. Coal-ს ვერ გავყიდით? რა? რამეს ვერ გავყიდით? რა? მოიცა. რამდენი დოლარი? სახლები დათვალე რამე ხო არ იყოს რო გავყიდოთ და 30 უნდა. 10 მაქვს. და რამეს უნდა ხო მითხარი და იქნება გავყიდოთ. აქვე სად სახლი არის? ჭანდაბა. მოიცა აქაც ნახავ რამე ხო არა. არაფერი ისეთი. და წავიდეთ რომ დაიკიდე. არა, მოიცა, რა გვინდა ის არის. დათვალიერე რა ყველაფერი იქნება ვიპოვოთ რამე რის გაყიდვასაც შევძლებთ. არ ვიცი. კარგი. აი წავიდეთ რა. კარგი და იქნება შემდეგ იმაში დაგხვდეს. ჩაასხი მიდი რა ბენზინი. ჩავასხი რა ყველა. აა კაი, მე ჩავდები ერთი ცალი მაქვს. აუ, მომეშალა ნერვები. კაი. ამოვიდეთ. კაი, მედი წავიდეთ. კაი, მე ჩავასხე ერთს. კაი, წავიდეთ. ისე? მოკლედ, შემდეგ ვიდეოში დაგვიწერეთ რა გადავიღოთ, ან ჰორორი, ან გრენი, ან რაღაცა რა. ხო, და გადავიღეთ სავარაუდოდ. ან შეგვიძლია რამე ისეთი თამაში ვნახოთ, რაც არ ვიცით და იმას გადავიღებთ და ვისწავლით თან. ხო. რამე სხვა თამაშსაც გადავიღებთ. რა თქმა უნდა. სახლი არ ჩანს რამე? მე ვერ ხვედავ აქედან. ხო, ვიცი. მარჯვენა მხარეს ხედავ მარტო. კარგით ხო. ისე ეს რამეს არ უნდა ნიშნავდეს, წესი ტყილა როა აქა. აი მაგალითად რა იქნებოდა, იცი? ფულს თუ გადაიხდიდი ასე მაგალითად 52 ნიტრო რა ქონოდა. ამას და უფრო ჩქარა რა წასულიყო. რაღაცა ესე იგი ეგეთი რო ქონოდა. გავაჩერო? კი. კაი, გავაჩეროთ. აი მე ავიღებ ყველანიც, კაი? ნახოთ რა არის, გაჩ ზომბია შიგნით. ბიჭო, დიდხანს დააჭირე, ხო იცი და ძლიერად ჩაარტყე. ხო, ვიცი. ჩაარტყე. აი მოიცა. ეს არა ბენზინად შეგვიძლია გამოყენება ამ გენის და წამოიღე მაინც. ზომბსაც წამოვიღო და ბენზინი ჩავასხო. კარგი. წინა ზირზირობით არ ჩანს სახლი. ისევ მე დავჯდე საჭეზე? არ გახსოვს ბიჭო, აი მაშინ რო გიგაჩა მომუკვდა. ხო. აქ არის ერთი მგელი. გიგაჩაც ვეძახით ჩვენ. რომელიც სულ დაგზავდა და კლავდა. ხო, იმენა. ნერვს გვიშლიდა. და გიგაჩას ვეძახით. ხო, აი მე. გაშვი. თან დაჟე რომ მოხდეს სპეციალური მუსიკა ერთვება. მაგრამ ხა ხმად დაწეული მაქვს, მეც ხელი რო არ შეგვიშალოს. ბრტყელად. არ გადავარდი რა. მაგას არ მიედი თუ რა გადავაგდებს. თან ამას კიდევ. კარგად რო დავინახო რა. ხო, მაგრამ თუ უნდა გაგიჭირებ და თავსახურზე ადი. მაშინ. ო, ნაი ფიგექსი რო გქონდა ავიღებდით ოქროს. აი არა, რკინა. აუ, არ შემხედია. მე ოქრო რატომ მეგონა? დაიმონდები რა. 5000 გავიარეთ უკვე თითქმის. მართლა. და ჯერ ნახევარზე არ დაგჭუბენს. ეს გააჩერე და საყურაზე ვარ და კარგად ავინახე. კაი, მიდი, ჰა. ეს ამიდევს დავამთავრებ, როცა მოკვდებით მაშინ გაწყობს? დავაი. კაი. ეგ აი მაგალითად თუნდაც 2 საათიანი ვიდეო იყოს. ვიდეოს. კარგი. ესე უფრო კარგი ხედა. მოიწამ? კაია. სახლი რატო არ შეგვხვდა ამდენი ხანი? 7000 მეტრი გავიარეთ. ბენზინი ამდენი გვაქვს. ნახევარზე ცოტა მეტი. ნახევარზე ცოტაა? გააჩერე სახლი. რა მიხედი. მოდი ჩემ. ეხა მეც ავიღებ. ბიჭო, კაი რაღაცები არის ხოლმე, მაღაზია თუ არის, მიხვდი? ეს არა მაღაზია, იმიტომ რომ მაღაზია თეთრია. ვიცი. აქ ბევრი ზომბია და აქ იარაღები შეიძლება იყოს. უიმე. ერთი ძლიერი არის. ყველა დააკაი, ყველა დააკაი. წავედ. ე მე ჩავედი ჩვენ ტრეილერამდე ისე. არის იმსამე? კი. ჰა. განძობა. რეები იყო. ცოტა განძობები იყო. რეები იყო. რა რა იყო მითხარი რე ბანძობები კი არ მაინტერესებს. ბარი თუ რაღაცა იყო არ მახსოვს. ბარი და ბარი? მე მგონი ბარი იყო. ფიქექსი ხო არ იყო? შემახედე. ფიქექსი არ იყო, დიახ, გეფიცი. არ შემახედე. ფიცა არ იყო. ეხლა გავაძე. რა არის მაგ თოფი. ვერ ხედავ. აი, იარაღი გააქვს, ა. ვერ ხედავ, წავი. აღარ და სოფელია. სულ რა ვაქვს ხდება ჩვენ? ერთი დღეზე ვერ მივედი სოფლამდე. ხო? არ და კაი ლუთია იქა. მეც კიდე ვიყრია, ერთხელ ვიყავი. მეც კიდე ვიყრია ბევრი. ორი წესით ორი ცალი პისტოლეტი უნდა იყოს, როგორც ვიცი მე როგორც შემხვდა, ასე მახსოვს და რამოდენიმე კიდე და ან და ხო ერთ-ერთ სახლში ვიპოვე ტრაილერზე დასადგომი იარაღები. მაგი ვიპოვე ერთი კიდე. აუ, არმიის იგი იყო. შენობა. გვერდზე. სეიფ ზონაში მივედით. იე. ობა, ფული გაქვს? ფული? ხო. 0. აუ რამე ზურ გაყიდი და ვიყიდოთ ფიქექსი თუ არის. ხო. გაჩემ მაღაზია სადაა? გაჩემ ნახავ თუ არა. გავყიდი მე რამეს. უმეტი რაღაცაა. არა არის ფიქექსი. დანა არის და ესე რა ქვია ცხენზე დასადები. რა გვინდა ბი დანა? მე თუ ავიღებ, მაგრამ გაჩე რა აქვს ნახავ. 30. მე $10 მაქვს ახლა მარტო. და აგე კიდე გიტარა არის, გიტარა საერთოდ რაღაცა, ბონჯო. გიტარა. 20 ღირს. ეს ბენზინის თვის გამოგვადგება და შედე რა. რა შემახე. ის რო გდია, ა ფურცლები? ფურცლები. ახალი ამბების ფურცლები, გაჩ რა წერია? აა, კაპიტან პრესკოტ თუ მოკლაბო 150 მოგცემო. კაპიტანი პრესკოტი. ე ხანჯალი. ვიცი ხო მაგრზე ამბობდი. კატანა თუ რაღაც. ხო არ ვიყიდოთ. ეს ვიყიდოთ. წამო რა მერე დაღამდება, გათენდა უკვე. გათენდა უკვე. ხო წავიდით. ხო არ ვიყიდოთ რა. გვაქვს ბიჭო ბენზინი, ნახევარი გვაქვს. არ გვეყოფა მე. ბიჭო რა ფერა გვეყოფა? ერთი სეიფ 10000 მეტრი გვეყოდა. კიდე 10000 არ გვეყოფა ნახევარი, თან გზაში ვიპოვეთ რაღაცებს. მე აგ სახლია პირდაპირ. კაია. ვიცი? უკან რა უდგას? ზომბი. ე! What the fuck? იმე დარმორებული ზომბი მომსდევს. ო, იმე არმორიანია. სად გააყენეთ არმორი? ზომბი. ხაზე არა ვარ. აი შიგნით არიან კიდე. კაი. ესე შენ დახალი არმორს მე დავაკლო. კაი, ესე ის მოვკალ. კიდეა მე მგონი შიგნით ზომბი. დამეხი. შიგნით ხედავ რაღაცებს. დამადუღა იმე. რა შეიძლება რომ ოი მგელი. გელი? ეუთა გერხა. ძალიან ლავზე ვარ. ვერ ვამოწმებ რა ახლა. მე შვები. ვარ. მე იქეცი რა. თუ არ შეგეძლია აქ სიკვდილი. უი! ძალიან ლოუზე ვარ. მოვდივარ. მკვდარია, მე მგონი რატო არა გაშიშილი. გაიბაგა. აა. ობჭ მე ავიღებ რა ყველაფერს. არაფერი არა, ნორმალ წიგნი არის ერთ კაი. ნახე. და ეს ფოტოს გადასაღები. აი ფოტოს გადასაღები წამოვიდეთ რა. ეს ფურცელი ეს არის. აა, არის გამოვყარდი. წამოიღე ბენზინი ჩავასხოთ. ისინი ნახე კიდე. წამო რა, თორემ მერე დრო გაადის ძალიან. 10 არ გადავარ. არა. ველდი გაუკეთე? ეგრე კი არა. მანუელია თუ რაღაცა რა.